საქართველოს ჭაბუკთა ნაკრები ევროპის ჩემპიონატისათვის სამზადისში ერთ-ერთ ბოლო შეკრებას გორში ატარებს. მოკრივეები ნაკრების მთავარი მწვრთნელის ბექა ლობჟანიძის ხელმძღვანელობით ფიზიკურ და ტაქტიკურ ვარჯიშებს გადიან. თითქმის ორი კვირა საქართველოს ჭაბუკმა გეუბნება ნაკრები გადის შეკრებას ქალაქ გორში. ჩვენ ემზადებით ევროპის ჩემპიონატის, რომელიც გაიმართება მაისის თვეში რუმინეთში. და უკვე ამ 20 ბავშვი დაკომპლექტდება და ის 13 კაცი, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ ევროპის პირველობაზე. რაც შეეხება მომზადების ეტაპს, საკმაოდ ნაყოფიერი ეტაპი გავიარეთ. ხელი შეგვიწყო ყველანაირად სპორტულმა ცენტრმა და ბიჭები არიან მზად იმისთვის, რომ ნებისმიერ მოწინააღმდეგესთან მოიპოვონ შეძლო გამარჯვების მოპოვება. მოკრივეთა საწვრთნელი შეკრება 10 აპრილს დაიწყო და 25 აპრილს დასრულდება. მომზადებით ევროპის ჩემპიონატისთვის, რომელიც წარდება მაისის თვეში რუმინეთში. წინა წელს გავხდი ევროპის ჩემპიონი და ევროპის ჩემპიონზე მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორებ ჩემი შედეგი და ვასახელო ჩემი ქვეყანა. ყველა წარმატებას ვისურვებ და დიდი იმედი ვუყურებ, რომ ძალიან კარგი შედეგი დავუმდებით უკვე. საქართველოს ჭაბუკი მოკრივეთა ნაკრებმა გავიარეთ ერთობლივი შეკრებები უკრაინაში, გავიარეთ ფიზიკური ზბორები გორში და ბაკურიანში და ვემზადებით ევროპის ჩემპიონატისთვის, სადაც ტარდება რუმინეთში. რუმინეთში ალბათ გამოვათ რა მოკრივე. დიდი იმედები მაქვს, რომ რა მოკრივე შედეგს გავაკეთებ და მედალით ჩამოვათ საქართველოში და ვასახელებ ჩვენ ქვეყანას. ევროპის ჩემპიონატს ჭაბუკთა შორის კრივში რუმინეთი უმასპინძლებს და 22 მაისიდან 2 ივნისამდე გაგრძელდება.